როგორ ხარ? მე კარგად ჩე როგორ ხარ? ეს გაიცეთ, ეს თეო, ჩემი მეგობარი, ეს არის კაისერი სანდრო. სასიამოვნოა. სანდრო მე ვარ. და მე ლონდონში ვსწავლობდი. კლა, მეც. Do you speak English? მე ჰოლანდიაში ვსწავლობდი. ჰოლანდიაში, უი. ჰოლანდიაში არ არის დათადანადა წასული? არა, დათადანადა იტალიაში არის. მიყვარს იტალია, ეიფელის კოშკი. შექსპირი, კორი და ვო! გეთანხმები, ძალიან მაგარი ქვეყანაა. მოდი რა ნანო წავიდეთ ხო? სალამათან ხო გამომყვები სამეგრელოში არა? კი, კი, სანდრო, შენ არ წამოხოლ იმ ვატოს სანახავად? გააზრი აქ, მაინც არ ვემახსოვრები. მე დავრჩები, აი, ჩვენ ლონდონზე ვისაუბრებთ. შენ დარჩებითო? დავრჩები. აი, მაშინ ჩვენ წავალთ. ხო, დარჩი სანდრო, დარჩი ისაუბრეთ. იცი რა, ძალიან რომ არ მეჩქარებოდეს, მეც აუცილებლად დავრჩებოდი და დიდი სიამოვნებით მოგისმინე. დალევრა მე ეს. წვენს. ორი წვენი სალომე. შენ შენ იცი ეგვიპტეში პირამიდები როგორ შენდებოდა? აა, შენს გოგიკ წიგნი წაკითხო. აბა რა. და ეგ წიგნი ორიგინალში უნდა წაიკითხო რუსულად.